Dinamos Academis Orma Asakobriuma Gundma Sakartolos Championati Moigo Chabukta Championatis Finalshi Dinamos 15 წლამდე გუნდმა საბურთალო პენალტების სერიაში 4-3 დაამარცხა. 17 წლამდე გუნდების შეჯიბრში კი დედაქალაქური კლუბის მეტოქე ქუთაისის ტორპედო იყო და დინამოელებმა მეტოქე დიდი ანგარიშით 4-1 დაამარცხეს. გამარჯვებული გუნდები თასებით და მედლებით საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა ლევან კობიაშვილმა დააჯილდოვა.